კავკასია. პრობლემები, რისკები და გამოწვევები. რადიო ჯორჯიან ტაიმსი წარმოგიდგენთ მამუკა არეშიძის საავტორო გადაცემას კავკასიური აქცენტები. სწორ ჩვენ გადაცემას კავკასიური აქცენტები, მე გახლავართ მამუკა არეშიძე. დავიწყოთ გადაცემა იმითი, რომ ჯერ ერთი მინდა რასაკურველი ახაზე გაუსო გარემოებას, რომელსაც დავარქვათ ეს პირობითად, დაზაგახელაძის განთავისუფლება და პირობითად, იმიტომ ამბობ, რომ ეს თემა უკვე რომელი წლების განმავლობაში ძალიან მნიშვნელოვანია ქართულ პოლიტიკურ სივრცეში, ჩვენი ადამიანი, ჩვენი მოქალაქეების გადაცება და შემდეგ უკვე გამოშვების მცდელობა. წლიდან წლამდე გრძელდება, ყოფილა უფრო ვარესი შემთხვევები, სამწუხარო ამბები, რომელიც როცა გამოშვება ვერ ხერხდება, აი ბებიას მაგალითი, ან ისეთები, როდესაც დამთავრებულა ლეტალურად სამწუხაროდ. მოკლედ, ეს არის თემათა თემა, ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი, რაც მუდმივად, ეგ ისე ვთქვათ, საზოგადოების ყურადღებას იპყრობს. იპყრობს მეთქე, რომ ამბობ, ეს ნიშნავს იმას, რომ ეს არ არის მუდმივა საზოგადოების ყურადღების დღის ეს რიგში, მაგრამ შეხო სხვა რამით ვარ დაკავებული, უკვე შევთანხმდით, ჩვენ ვარ დაკავებული აი ამ პოლიტიკური გაუთავებელი კრიზისით, რომელიც გვაქვს საქართველოში, რომელიც გვაქვს საქართველოს პარლამენტში, და ზოგიერთს გონია, რომ რომლის გამოც აი მიშელის დონის პოლიტიკური ფიგურა ჩამოდის საქართველოში. მოკლედ, კახელაძის თემას მინდა დაუბრუნდე და მაინც კიდევ ერთხელ მინდა მივლოცო მის ოჯახს ასე საზიკეთო ამბის დამთავრება. დარწმუნებით შემიძლია გითხრათ, ეხლა თუ ვისაც დამინჯერებს თქვენი ნება, რას პირველია, რომ კახელაძის გამოშვების საქმე არც ისე მარტივი იყო, ძალიან ბევრი ადამიანი იყო ჩართული, უწყება იყო ჩართული, როგორც დასავლური სტრუქტურების წარმომადგენლები, ისე აქაური სტრუქტურები, სუსი, ჩემო ბატონო, რასაკვირველი ჩართული იყო და ძალიან აქტიურად საქართველოს საპატრიარქო, საქართველოს მთავრობის რიგი წარმომადგენლები, ადამიანები იყვნენ ჩართული, რომლებსაც არც თანამდებობა აქვს და არც განსაკუთრებული მდგომარეობა, მაგრამ სიტყვა ეთქმით, პირობითი საზღვრის იქით. და ეს ხალხიც იყო ჩართული. მოკლედ, ასეა თუ ისეა, დასრულდა ეს ამბავი კეთილად და მე არ გავამახვილებ ახლა ყურადღებას, ვისი მოქმედება გადამწყვეტი იყო. თვითონ გაზაგახელაძე, დიდმადლობა სუხტი საქართველოს საპატრიარქოს, მეც სუხტი საქართველოს საპატრიარქოს და კერძოდ პატრიარქს დიდმადლობას იმისათვის, რომ მან ესეთი აქტიური მონაწილეობა მიიღო ამ საქმეში. უბრალოდ მაინც ყურადღებას გავამახვილებ ერთ გარემოებაზე, რომელიც, რაც ქვია, ადამიანური ფაქტორი. და ეს ამ ადამიანურ ფაქტორთან დაკავშირებით შემიძლია უბრალოდ ორი სიტყვით მოგახსენოთ, რომ ძალიან ხშირ შემთხვევაში კონკრეტული ადამიანები წყვეტენ ხოლმე ამა თუ იმ პრობლემას, აგვარებენ, ან ყოველ შემთხვევაში პრობლემის მოგვარებას ხელს უწყობენ. მე უამრავი მაგალითი შემიძლია მოვიყვან, მათ შორის აი ცნობილი რუკების საქმე მაგალითად და სხვა და სხვა და სხვა. ესეს ადამიანები არიან, რომელსაც გარკვეული გავლენები აქვს, რომელსაც გარკვეული სიტყვა ეთქმით, საზღვრის იქით იქნება, რუსეთში იქნება თუ სხვაგან. საერთოდ ასეთი ადამიანების მოფრთხილება ჭირდება ქვეყანას. ახლა საქართველოს გამომარჯვების სახელი მარტივია, მთავარი არის ქართული საქმე და საქართველოსთვის საქმე გააკეთა. და ამ ადამიანებსაც მინდა მადლობა გადაუხადო, რომელსაც სამწუხაროდ ვერ დავასახელებ და რომლებიც ასეთი ტიპის არ კახელაძის შემთხვევაში არა მხოლოდ ასეთი ტიპის საქმეებში არიან ჩართულები. ეხლა გამოიწვია დიდი აჟიოტაჟი ფაქტმა, აქ ჩვენი საზოგადოება ხო ამით არის დაინტერესებული, გაცვალეს კახელაძე თუ გამოაშვებინა საქართველოს მხარემ. მე მგონი არამას დიდი მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ აი გაცვლის ვერსიის მხარდაჭერისთვის შემიძლია გითხრათ, რომ არავითარი გაცვლა სინამდვილეში არ ყოფილა. ეს იყო სპექტაკლი, რომელიც მოითხოვა და გაათამაშა სეპარატისტულმა მხარემ, ზუსტად იმიტომ, რომ რაღაცნაირად შეენარჩუნებინა სახე. ვისთან უნდა შეენარჩუნებინა ეს სახე, კითხო რომ დამისოთ, ვერ გეტყვით. არ ვიცი, ვისთან უნდა შეენარჩუნებინა, რომ შესანარჩუნებელიც არაფერია უკვე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს სპექტაკლი ჭირდებოდა, ეს სპექტაკლი გათამაშდა. გობოზოვი, რომელიც განთავისუფლდა, არის მამამისის მკვლელის მკვლელი. იქ მოხდა საყოფაცხოვრება ნიადაგზე დავა ორ ჩრდილოსეთის ორ მაცხოვრებელ შორის. ეს არის ეს გობოზოვის, აძგან თავისუფლებული გობოზოვის მამა და კიდევ ერთი მძღოლი, ორივე ტრეილერის მძღოლები იყვნენ.
გვარად მუზაშვილი იყო ის და იმ მუზაშვილს შემოაქვს ამ გუბაზოვის მამა და შემდეგ ამას ისხლე აიღო იქვე ეს მოხდა ყველაფერი ლარსის გამშვე პუნქტა სადაც აი ტრალერები არის ახლა ჯამსკრივებულები და აქედან გამომდინარე მოხდა ის საქართველოს ტერიტორიაზე იმიტომ რომ ქართულმა სამართლ დამცავებმა დააპატიმრეს როგორც მკვლელი ხო და ნუ ახლა იქ არავითარი გადაცემა არ მომხდარა როგორც წამას წერს სამხრეთ ოსური სეპარატისტული პრესა და როგორი განცხადებები ცელდება მათი მხრიდან, მაგრამ ნუ ეს ამბავი მოხდა და შემდეგ ნუ ეს სპექტაკლი დაიდგა იმისათვის, რომ რაღაცნაირად სახე შეენარჩუნებინა ბიბილოვის ხელისუფლებას. ხო, კიდევ ერთხელ მეორე ბრასთან დაკავშირებით იყო სახე შეენარჩუნება, მე ამის თქმა გამიჭირდა, მაგრამ ინფორმაციისთვის მნიშვნელოვანი. არავითარი კავშირი კახელაძესა და გობოზოს შორის არ ყოფილა და ნუ ვერც იქნებოდა. ხო, ახლა ეს ამბავია, ესე მე მაინც კიდევ ერთხელ გულოცავ მის ოჯახს და მინდა გავაგრძელო ის რომ ესე ვთქვა იმისათვის რომ ასეთი ფაქტები აღარ განმეორდეს ძალიან დიდი ძალისხმევაა საჭირო საქართველოს ხელისუფლება და ხელისუფლებები მანამდეც ურთულეს მდგომარეობაში არიან იმიტომ რომ რთულია ასე ვთქვა ყველაფრის კონტროლი და ის თან ისეთი კონტროლი რომელიც არ გამოიწვევს ხო პირდაპირ დაპირისპირებას საზღვრის იქით მყოფ რუს სამხედროები იქნება თუ ვიღაც პროვოკატორებთან რომლებიც წარმოადგენენ ოსურ სპეცსამსახურებს. ეხლა ეს იმას კი ანიშნავს რომ ჩვენ ხელინა ჩავიქნევთ. არავითარ შემთხვევაში მე მაინც ვთვლი რომ უფრო ეფექტური სისტემის შექმნა შესაძლებელია, მაგრამ ნუ ეხლა ეს მე ვთვლი თulis არნიშნავს იმას რომ ესე უნდა იყოს, იმიტომ რომ იქ ძალიან რთული ვითარებაა. და ძალიან ისეთი ფაქიზი მიდგომები ჭირდება მას ყველაფერს. საერთოდ მე ვთვლი რომ ოკუპირებულ ტერიტორიების მიმართ სხვა პოლიტიკის შემუშავება საჭირო. ამას აქ უკვე კატეგორიული ვარ. თუ ფიქრობ რომ ბევრად უფრო ეფექტური იქნება მრავალწახნაგოვანი, მრავალვექტორული, თუ როგორც დღეს სიტყვიან, პოლიტიკის შემუშავება და უფრო მანევრულად, უფრო გონივრულად, უფრო სხვა ტიპის მიდგომები ამ პრობლემების მიმართ. მაგალითად, გამოყენება ისეთი ფაქტორებისა, რომელსაც ჩვენ წინამდე იყენებენ და ჩვენ იმ ფაქტორებს, რომელსაც ჩვენ წინამდე იყენებენ, უწოდებთ ხოლმე რებილიზალის გამოყენებას, რატომ შეგვიძლია ჩვენ გამოვიყენოთ იგივე შეგვიძლია სხვა და შორის და ამის გაკეთება არც თუ ისე რთულია, მონდომება საჭირო და პოლიტიკური ნება, რომელიც ამწუხაროდ მე ვერ ხედავ პირად. თორე სხვა ახლა ის ამ რბილიზალის ნაწილია სხვა და შორის რაც არ უნდა ვილაპარაკოთ, აი ჰუმანიტარული დახმარების ისეთი ფორმა, როგორც არის სამედიცინო, უფასო სამედიცინო მკურნალობა, ან თუნდაც ფასიანი, მაღალ კვალიფიცირებული და უამრავი ადამიანი ჩამოდის აქ სამკურნალოდ. და ზოგიერთ ადამიანის ვიზიტი არის დაფარული ხოლმე, აფხაზეთი იქნება თუ ცხინვალი. ზუსტად იმიტომ, რომ ისინი მაღალი რანგის შინავნიკები არიან, ხასუსო, მაღალი რანგის შინავნიკები სეპარატისტების ხელისუფლებიდან, რომლებიც აქ მკურნალობენ სხვადასხვა ტიპის დაავადებას, მათ შორის მაგალითად ცხინვალის და პირველი არა, მაგრამ მეორე მესამე პირი, რომელიც აქ კოვიდის გამო იყო გამოყვანილი და ასე ვთქვათ, ეფექტურად უმკურნალეს და უკან დააბრუნეს. ამას მარტო ფსიქოლოგიური თვალსაზრისით არა აქვს მნიშვნელობა, პრაქტიკული თვალსაზრისითაც უნდა კონდეს მნიშვნელობა, მოგესალმებით ხელი ხელს ბანს. თორე შემიძლია ახლა ვეკითხოთ, რომ რამოდენიმე ხნის წინ, 2-3 წლის წინ, შეიძლება ცოტა მეტი, რუსლან ქიშმარია ფელი ორი თვე მკურნალობდა საქართველოს ერთ-ერთ სამედიცინო დაწესებულებაში, გულის პრობლემები ჰქონდა მას და მართალი გითხრა გადაყვანენ სამედიცინო პერსონალს და ის ადამიანებს, ვინც მასზე იყო მიმაგრებული. მე უბრალოდ მინდა რომ მე არ გულისხმობ ახლა ტრივიალურად რომ გამოვიყენოთ ასეთი ვითარება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაღაც სისტემა ამასთან დაკავშირებითაც შეიძლება შეიქმნას. მე ვცდილობ ფრთხილად შევარჩიო სიტყვები ფრთხილი ფრაზებით, იმიტომ რომ ეს ამას არნიშნავს, რომ რადგან ჩვენ კარგს ვაკეთებთ, ამიტომ აუცილებლად რაღაცა შესაბამისი უნდა მივიღოთ. თუ სისტემა შეიქმნება, კარგი შედეგი დადგება ისედაც. და თუ ეს ყველაფერი უბრალოდ არის, იმიტომ რომ ჩვენ კეთილი ხალხი ვართ, ნუ მაშინ შედეგს არ ცნობელოთ და ამის უამრავი მაგალითი ვიცი, რომ საკ კონკურნალი ადამიანს ამ მისახლებას სიკვდილს გადარჩენილა და მე იქ წასულა მაგალითად სირიაში, იორდანიაში და ლიბანში და ესე იგი ვთქვათ ჩვენ საწინააღმდეგოდ ხონიზმები გაუმართავს მასშტაბიანი. ისიც ვიცი, როდესაც სიცე სირიაში იყო ანალოგიურ დელეგაციაში და მისი სიმამრი აქ ონკოლოგიურ კლინიკაში
გურნალობდა. აი ასეთი მაგალითები შემილია, მოგიყვანოთ არაერთი. ხო, კაი, გავანებოთ ამას თავი, ესე იგი მოკლედ შევთანხმდით, მე მგონი იმის თაობაზე, რომ ისე პოლიტიკა, რომელიც დღეს ტარდება სეპარატისტული რეგიონების მიმართ, არც თუ ისე ეფექტურია და კიდან გამომდინარე შედეგი შესაბამისია სამწუხაროდ. ეხლა ლაპარაკი იმაზე, რომ არიქა რუსეთი ყველაფერს აკონტროლებს იქ და ესე იგი მანევრის საშუალებას არ მისცემს ადგილობრივებს, არ არის ეს ასე, იმიტომ რომ რა ტიპის მუშაობა იციან რუსებმა, ჩვენ კარგად ვიცით, და რა ტიპის ადამიანები არიან იქ მაცხოვრებლი, მათი მენტალიტეტის კარგად ვიცით და შესაძლებელია სიტუაციის შეცვლა. კარგი, ახლა მე მინდა გავაგრძელო თემა, იმიტომ რომ ბევრი რამ ხდება ჩვენი რეგიონის გარშემო, საინტერესო ამ ბოლო ხნის განმავლობაში და ჩვენ რასაკვირველია ჩვენი მედიის ძირითადი საკითხები რაც არის, თქვენ კარგად ხედავთ ელექტრონული მედიის საშუალებით, ძირითადი თემები არის იგივე, რაც იყო ცხრათვის განმავლობაში, დაპირისპირება მართლმცელსა და ოპოზიციის ერთნაწილ შორის და პრაქტიკულად ამას მიყვება, ეს არის წითელი ხაზი და ამას მიყვება მთელი ესე ვთქვათ საინფორმაციო ნაკადი, რასაც იღებს ჩვენი მოსახლეობა და შესაბამისად საზოგადოებაში შექმნილია უმძიმესი ფსიქოლოგიური ფონი, რადესაც სადაც სატელევიზიო ეკრანიდან ხედავ იღებს მხოლოდ ნეგატივს და ხალხის ისეთი მნიშვნელოვანი ნაწილი დარწმუნებულია, რომ ქვეყანაში და მის გარშემო არაფერი არ ხდება ნეგატიური მოვლენების გარდა. ნაწილობრივ ისინი არიან მართლები, რასაკვირველია, მაგრამ თუ გინდა საზოგადოება დაზაფხრო, ماشي მუდმივად ნეგატიური ინფორმაცია უნდა მიეწოდოთ. ეს არის ანაბანა შესაბამისი მეთოდოლოგიისა, რომელსაც ძალიან ეფექტურად იყენებდა მავანი სხვადასხვა ქვეყანაში და ახლა ჩვენ ქვეყანაში უკვე ამდენი ხანია ამის გამოყენებას ვხედავთ. ჩვენ ვინც თვითონ ვიცით მექანიზმი ამ მეთოდოლოგიისა, ვთქვათ, შეგვიძლია ავისხლიტოთ ინფორმაციის ის მიღების ის წესი, რომელიც დღეს ჩვენ ქვეყანაშია დაგანონებული, მაგრამ ახალგაზრდა თაობისთვის ეს არის, რომელიც ღია ასეთი ტიპის ინფორმაციისთვის სამწუხაროდ, ეს არის უმძიმესი დარტყმა და პრაქტიკულად ამახინჯებს ახალგაზრდის ცნობიერებას. თუ ვიხმართ პოპულარულ სიტყვას, რომელსაც მანდა მაინც არ მიყვარს, არ მიყვარს, აი ზომბის მდგომარეობამდე მიყავს, აპროგრამებს მას და შესაბამისად ახალგაზრდისთვის შემდეგ ძალიან რთულია ხოლმე ამ ხიბლიდან გამოსვლა. გამოდიან კი მიჭირს კიდევაც ამის თქმა. მე ყველაზე არ ვამბობ რასაკვირველია, მაგრამ თუნდაც 1 2 3 4 10 ახალგაზრდა გონი დაიკარგოს აი ამ გავლენის მეშვეობით, ეს ძალიან ცუდია პატარა ქვეყნისთვის. გინ პატარა იყოს და გინ დიდი რა მნიშვნელობა აქვს პრინციპში. ხო, მოკლედ იმის თქმა მინდოდა, რომ ძალიან რთულად ვითარდება ავღანეთში მოვლენები. მოკლედ ნაკადი დევნილებისა, რომელსაც როგორც ვარაუდობდით ჩვენ ამ წინაგადაცემაშიც ჰქონდა ამის თაობაზე საუბარი, დღითი დღე იზრდება ავღანეთიდან პოსტსაბჭოთა სივრცეში. მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, ეს ადამიანები, რომლებიც მოაწყდნენ თურქმენეთის, ტაჯიკეთის თუ უზბეკეთის საზღვრებს, მათ შორის ძალიან ბევრი ეს ადამიანი, რომელიც ხვალზე პრობლემა შეუქმნის არამხოლოდ ადგილობრივ ხელისუფლებებს, არამედ რუსეთს, რომელიც თქვა იგივე თუნდაც აი რომელიც ტაჯიკეთის სამხედრო სივრცეს აკონტროლებს. აუცილებლად შეუქმნის პრობლემებს და ეს არის პრაქტიკულად ნაწილობრივ გააზრებული ქმედებაც იმისათვის, რომ ეს პრობლემები შეიქმნას. ეს პრობლემები პირველ რიგში აუცილებლად ატარებს რელიგიურ ხასიათს და პოლიტიკური ისლამის ესე ვთქვათ გაძლიერებაზეა რეგიონში ორიენტირებული, სადაც არაკლია ტაჯიკეთს და უზბეკეთს ნაკლებად, ტაჯიკეთს უფრო მეტად, ისაც არაკლია ეს პოლიტიკური ისლამის სექციები და ეხლა მითუმეტეს უფრო დაიხვეწება და უფრო გაძლიერდება ანტისამთავრობო ესე იგი აქციები ამ რეგიონებში. დარწმუნებული ვიყავთ, რომ უახლოეს მომავალში დაიწყება ეთნიკური ნიადაგზე დაპირისპირება, დაიწყება ზომ ტრადიციული ისლამის მიმდევართა შორის, ისლამისა და პოლიტიკური ისლამის მიმდევართა შორის დაპირისპირებები და მოკლედ ყველაფერი გაკეთდება იმისთვის, რომ ქაოტური ვითარება შეიქმნას. ხოლო შორის დღეს ყურბან ბაირამი დაიწყო, მე ულოცავ ყველა საქართველოს ყველა მუსულმანს, ვინც რეალურად იზიარებს ამ რელიგიას და თქვათ
არ ცდილობს პოლიტიკური მიზნებისთვის გამოიყენოს ყველა ულოცავ ამ დღესასწაულის დაწყებას და უსურვებ წარმატებებს და კეთილ ცხოვრებას. რაც შეეხება ეს ავღანეთის თაობაზე მოგასწენეთ, ეხლა ავღანეთის თემა ეს ამოუწურავია, იმიტომ რომ აქ არამხოლოდ ვთქვათ სუბთა ავღანური მოვლენა, იმიტომ რომ მოგესწენება და ამერიკელებმა ისე მიატოვეს ბაგრამის საავიაციო ბაზა, რომ არ შეუტყობინებიათ ავღანეთის დღევანდელი ხელისუფლებისთვის ამბავში რომ მიდიან, და ამან გამოიწვია პრაქტიკულად ტრანსული მდგომარეობა ავღანეთის ხელისუფლების, რომელიც დღეს ქალაქს ქალაქზე ტყვეობს და ამ წუთში ქაბული აღებული არ არის, მე მგონი ჯერ კიდე, მაგრამ ცოტა ხანში ალბათ ეგეც დადგება, იმიტომ რომ თითქმის ყველა დიდი ქალაქი სამხრეთში და ჩრდილოეთში უკვე აღებულია ტალიბების მიერ. ტალიბების გამარჯვება ნიშნავს კიდევ ერთი ისლამისტური სახელმწიფოს შექმნას წინა აზიაში, რაც ჩვენთვის განსაკუთრებული საკითხია. ამასობაში თურქეთი ცდილობს როგორმე დაითანხმოს არამხოლოდ ამერიკის შეერთებული შტატები, არამედ რუსეთი და ირანი, იმაში რომ თავისი სამხედრო ბაზა განალაგოს ქაბულის აეროპორტის ტერიტორიაზე, რაც ამერიკის ინტერესებში არის, მაგრამ ამერიკათან ნაცნობური ფეხს ითრებს, იმიტომ რომ ერდოღანის თვის რაიმე დავალება საშუალების მიცემა ის იწევს უკვე ოთხმაგად გამოყენების სიტუაციის, და კაცმა არის ის გაგზავნა დამთავრდება ეს ამბავი, თუ გავითვალისწინებთ რომ ავღანეთის ჩრდილოეთში საკმაოდ ბლომად არიან თურქული წარმოშობის ტომები, რომლებიც სიამოვნები დაუჭერენ მხარს თურქეთის ასეთი ტიპის აქტიურობას, სამხედრო პოლიტიკურ აქტიურობას, და ეს კიდე გამოიწვევს კიდე უფრო დიდ ესკალაციას ავღანეთის ტერიტორიაზე. თუმცა რაც არ უნდა გამოიწვიოს თურქეთის ასეთი ტიპის აქტიურობა, მაინც ისედაც უდიდეს სამოქალაქო ომი მძინვარებს ქვეყანაში უკვე მე რამდენი წელია. ხო, აი ეს არის რაც შეეხება ავღანეთს. ახლა სარეკლამო ჭერაზე გავიდეთ და ამის მერე მოგახსენებთ კიდე რამოდენიმე მნიშვნელოვან ამბავს, რომელიც უფრო ახლოს ჩაგრის ჩვენთან, აზერბაიჯანებს და სომხებს შორის ხდება. კავკასია: პრობლემები, რისკები და გამოწვევები. რადიო ჯორჯიან ტაიმსი წარმოგიდგენთ მამუკა არეშიძის საავტორო გადაცემას „კავკასიური აქცენტები“. და ახლა უკვე მინდა ყურადღება გავამახვილო ჩვენც უახლო ეს ამეზობლოზე, ეს არის დაპირისპირება, რომელიც როგორც არაერთხელ მითქმის, არ დასრულებულა სამხრეთსა და აზერბაიჯანს შორის. ეს დაპირისპირება ნელ-ნელა უფრო ასე ვთქვათ საინტერესო ერთფერს იძენს და ხდება საერთაშორისო მეგობრობის განსაკუთრებული ყურადღების საგანი. კიდევ მინდა ამის თაობაზე ორი სიტყვა მოგახსენოთ, კერძოდ ის, რომ უბრალოდ კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა იმ გარემოებას, რომ ვიღაცისთვის ის, რომ შარლ მიშელი იქნება, დანიელსონი იქნება და სხვები აქ ძალიან ხშირად ჩამოდიან, უკვე აქ სოციალურ ქსელში ხუმრობაც კი დაისყეს იმის თაობაზე, რომ ერთმა სახლი იყიდა და მეორეს ბინა უქირავეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ვიღაცას გონია, რომ ეს მაინც დღემდე გონია, რომ ეს იმიტომ ხდება, რომ აქაური პოლიტიკური კრიზისი ჩააქროს. არ არის ეს ასე რასაკურველია, მათთვის გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს ფეხის მოკიდებას, ისევ დაბრუნება კავკასიაში, კავკასიის რეგიონში, სადაც ყარაბახის მოვლენების შედეგად თურქეთმა და რუსეთმა პრაქტიკულად ამოაკვეთინა ფეხი დასავლეთ და პირველ რიგში ევროკავშირს და მის ხელმძღვანელობას. აი ამ დაბრუნებისთვის მიმდინარეობს ბრძოლა. ამიტომ იყო, რომ მიშელის გამოსვლა, აქაური გამოსვლა სხვადასხვანაირად წაიკითხა, როგორც ოპოზიცია მის ხელისუფლებამდე, საბოლოო ჯამში ოპოზიცია შევატყო, რომ მანდამაინც გახარებული ამითი ამ გამოსვლით არ ყოფილა და ეგონათ, რომ უფრო კატეგორიული იქნებოდა. უნდა გაიგოს საზოგადოებამაც და პოლიტიკურმა ელიტამაც, რომ დღეს მეორადია ყველაფერი, რაც ხდება საქართველოში, მთავარი არის თვითონ საქართველოში სტაბილურობის შენარჩუნება და გარდა ამისა მთავარია საქართველოში ფეხის მოკიდება, დაბრუნება, იმიტომ რომ საქართველოში ფეხის მოკიდება ნიშნავს ავტომატურად სამხრეთ კავკასიურ პოლიტიკაში დაბრუნებას. მიაქციეთ ყურადღება, რომ მიშელის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი გზავნილი და საერთოდ ევროკავშირის უმნიშვნელოვანესი გზავნილი იყო სომხეთისთვის ძალიან სერიოზული ფინანსური დახმარების გამოწევა
ყარაბახის, ასე ვთქვათ, ჩგლებების მოსაშუშებლად, დანგრეული ინფრასტრუქტურის აღსადგენად და ასე შემდეგ. ეს ძალიან სერიოზული თანხაა პატარა სამხრეთისათვის და ასე იქნა ზუსტად აღქმული ერევანში და არა მხოლოდ ერევანში, მოსკოვში ძალიან გაღიზიანებით შეხვდნენ ამ ფაქტს. პრაქტიკულად მოსკოვში შეიტყვალა, რომ დასავლეთი სამხრეთის ყიდვას ცდილობს აი ამ ფულით. და გაღიზიანებული შეფასება იყო. მე თუ მკითხავთ, ამ ხარდაჭერის ფონზე იყო პაშინიანის განცხადება იმის თაობაზე, უფრო სწორედ სომხეთის დღევანდელი ხელისუფლების განცხადება იმის თაობაზე, რომ ისინი კიდე დაფიქრდებიან, მიყვენ თუ არა ხელშეკრულება, ცნობილ ხელშეკრულებას, რომელიც საომარი ვითარების შედეგად დაიდო და რომელიც გულისხმობს დღევანდელი სამხრეთ სომხეთის ტერიტორიაზე, რომელსაც სომხურად სიუნიკი ქვია და აზერბაიჯანელები ჯიუდა ზანგეზურს ეძახიან აი ამ ტერიტორიაზე ნახიჩევანისა და დანარჩენი აზერბაიჯანის დამაკავშირებელი გზის გადება. აი ამის თაობაზე სომხეთში ხელისუფლების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ისინი ამ ხელშეკრულების ამ ნაწილს არ შეასრულებენ. ცხოშვილის ძალიან საინტერესოა, რომ დასავლეთმა მოითხოვა კი არა, უფრო სწორედ შეშთავაზა სომხეთს სხვა გზის ამუშავება საქართველოს ტერიტორიის გავლის, ზღვის გამოყენებით და ასე შემდეგ, უფრო დასავლეთისკენ მიმართული, უფრო სწორედ მიმართული გზა, ოღონდ ირანთან დამაკავშირებელი. ანუ ირანის გზის ირანის მიმართულების რეაბილიტაცია შესთავაზა. ეს საინტერესო სლა არის დასავლეთის მხრიდან, მიუხედავად იმისა, რომ ესეთი ერთგვაროვანი დამოკიდებულება არ არის ირანის მიმართ, თავისთავად საინტერესო სლა არის, იმიტომ რომ ირანი ამ გადაწყვეტილების შედეგად არ არის გამორიცხული, საერთოდ ამოვარდეს იმ ტრიუმვირატიდან, რომელიც შექმნასაც აპირებდა თავის დროზე მოსკოვი. ეს ტრიუმვირატი ასეთი ფორმით გამოიყურებოდა რუსეთი, თურქეთი, ირანი და პლუს სამი ქვეყანა, რომელიც აი კავკასიის ცნობილი ფორმატი გახსოვთ რასაკვირველი. მოკლედ ასეა თუ ისეა, თეირანში ძალიან ყურადღებით მოეკიდნენ ამ განცხადებას, თან მითუმეტეს, რომ ეგ ირანისგან განსაკუთრებული ძალისხმევა არ არის საჭირო საკუთარ ტერიტორიაზე ინფრასტრუქტურა მოსაწესრიგებელი. შეიძლება ეს არის პოლიტიკური განცხადება უფრო ვიდრე კონკრეტული გადაწყვეტილება, მაგრამ თავისთავად საინტერესოა ახალი პროექტი, რომელიც უპირისპირდება იმ ძველ პროექტს, რომელიც ეგრეთ წოდებული ზანგეზური, იგივე სიუნიკის ტერიტორიაზე უნდა გაევლო. ყოველ შემთხვევაში, როგორც ჩანს, თვითონ სომხეთშიც არიან და არა მარტო სომხეთშიც ისეთი ძალები, რომლებიც აქტიური წინააღმდეგე არიან აი ამ ნახიჩევანი აზერბაიჯანის დამაკავშირებელი გზისა, იმიტომ რომ ეხლა ამ წუთებში სროლები მიმდინარეობს ზუსტად სომხეთისა და ნახიჩევანის ავტონომიური ოლქის საზღვარზე. დანუ დაგვავიწყდება, რომ ამ ტერიტორიაზე დგანან რუსი მესაზღვრეები. აი რუსი მესაზღვრეების მიღმა ხდება ეს როლები, ერთმანეთს ესწრიან სამხედროები, აზერბაიჯანელები და სომხები. მოკლედ ესეთი ჭრელი მდგომარეობა იქაც. მე ამას ხას იმიტომ უსვამ, რომ ნებისმიერ ასეთი ვითარება აუცილებლად მოქმედებს საბოლოო შედეგი არის ის, რომ აუცილებლად იმოქმედებს სტაბილურობას რეგიონში და ამას ყურადღება უნდა მიექცეს, როგორც საზოგადოების მხრიდან, ისე პოლიტიკური ელიტის მხრიდან. დღევანდელი ვითარებიდან გამომდინარე, ეს ნაკლება ჩანს. მე კიდევ ერთ გარემოებას მინდა მივაქციო ყურადღება, ის რაც ხდება სირიაში. და რატომ? იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა გაიმართა რამოდენიმე ხნის წინ, ეს 30 ივნისი იყო მართალია, მაგრამ ამ შეხვედრის შედეგები დღესაც განჯისაგანი, ეს არის ჩაუშოხლუსა და ლავროვის შეხვედრა ანტალიაში. ანტალიაში გაკეთდა სპეციალურად, იმიტომ რომ ეჩვენებინათ მთელი მსოფლიოსთვის, თურქეთს ძალიან ჭირდება რუსი ტურისტების ჩასვლა ანტალიაში სასასვენებლად, ანტალიის მიმდებარე კურორტებზე, მაგრამ ძალიან შემცირდა რუსი ტურისტების რიცხვი, კორონავირუსი იქნებოდა თუ სხვა ვითარების გამო. დღეს თურქეთს საკმაოდ მძიმე ეკონომიკური მდგომარეობა აქვს, რუსეთთანაც კი სადაც $40 მილიარდამდე იყო თვითბრუნვა ყოველწლიურად, ეხლა $22 მილიარდ დოლარზე ჩამოვიდა და ისედაც ბევრი წინააღმდეგობა აქვს რუსეთს და თურქეთს. და საერთოდ რუსეთს და თურქეთს აქვს თემატური კავშირი, თემების გარშემო, სტრატეგიული კავშირი გამორიცხულია მათ შორის არაერთხელ მითქმის და აი ამ სტრატეგიული კავშირის არა, მაგრამ თემატური, აი ტაქტიკური კავშირის შესანარჩუნებლად გაიმართა ეს შეხვედრა, რომელიც გაიმართა ანტალიაში.
და იქ სხვაშორის საუბარი იყო ზუსტად იმაზე, როგორ უნდა მომხდარიყო, როგორ უნდა გაგრძელდეს სირიაში თურქეთისა და რუსეთის თანამშრომლობა. მიუხედავად იმისა, რომ იქაც რაღაც შეხების წერტილები ნახეს ერთმანეთთან, საბოლოო ჯამში ვერ შეთანხმდნენ ძირითად საკითხებს. ეს სირიასთან დაკავშირებით. რაც შეეხება შავ ზღვასთან დაკავშირებით, აქ თვითონ მოილაპარაკეს, მაგრამ აქაც ძირითად საკითხებზე ვერ შეთანხმდნენ, იმიტომ რომ ირღვევა თურქეთის გადაწყვეტილებით მონტრეს ხელშეკრულება, რომელიც სხვა ქვეყნის სამხედრო ხომალდების შავ ზღვაში ყოფნას გარკვეული ვადის გავლის შემდეგ ძალავს. და თურქეთი ამას არ დაგიდებს და ამიტომ არის უკვე ხან ამიტომ არის პრაქტიკულად დღეს შავი ზღვა არის სავსე ნატო სამხედრო ხომალდების სხვადასხვა მარკის, ზოგი ამერიკული, ზოგი ინგლისური და ზოგი რომელი და სხვადასხვა. აქაც ესეც დამატებით ფუნქციას გვანიჭებს, ამას მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ შავი ზღვის აღმოსავლეთ ნაწილში მხოლოდ საქართველო ის ქვეყანა, რომელსაც შეუძლია ნატოს მხარდაჭერის რაღაც სისტემა შექმნას სანაპირო ზოლის თვალსაზრისით. მართალია პატარა სანაპირო ზოლის, მაგრამ მაინც მნიშვნელოვანი კუთხისა. მოკლედ, აი ეს ეს შეხვედრიდან გადავდივარ უკვე სირიის თემაზე, იმიტომ რომ პრაქტიკულად რაც მოილაპარაკეს ის მეორე დღეს დაიერღვა, მაგრამ ნუ ისეთი ორივემ კარგი სახე შეინარჩუნა, ჩაუშოღლომაც და ჩვენმა ლავრომაც, იმიტომ რომ ვითომ კარგი შედეგები დასრულდა ეს მოილაპარაკება. საერთოდ უნდა გითხრათ, რომ ეს არ არის პირველი და უკანასკნელი პუტინი და ერდოგანის სიხშირით ლაპარაკობენ ტელეფონზე ერთმანეთთან, რა ვიცი, მე მგონი თავის ოჯახის წევრებს არ ელაპარაკებიან ესეთ ინტენსივობით, მაგრამ ნუ აი რაც მიუღწევა და იმას ვერც ეს შემთხვევაში ვერ მიაღწევენ, იმიტომ რომ სტრატეგიული თანამშრომლობა გამორიცხულია. თუმცა ეხლა ერდოგანი ცდილობს, რომ თავი მოაწონოს პუტინს იმისათვის, რომ დაითანხმოს მის თანხმობა მიიღოს უბრალოდ იმასთან დაკავშირებით, რომ აი ავღანეთში შეიქმნას თურქული სამხედრო ბაზა. ნუ ეს ზღაპარია, მაგრამ ნუ რა ვიცი, შეიძლება რაღაცაში გაიცვალოს, როგორც ხდება ხოლმე. ყოველ შემთხვევაში მე ამას იმით გავუსვი ხაზე ამ სირიასთან დაკავშირებულ მოვლენებს, რომ იქ ერთი საინტერესო, ჩვენთვის საინტერესო ამბავი ხდება. ესეთი ფორმირება არსებობს იქ, ისლამისტური ჯუნდ აშ-შამი, რომლის ხელმძღვანელია ყოფილი საქართველოს მოქალაქე და ეხლა ну, госпожи Болошрацев до ГБШ-ის რუსული паспорტი იყო, მუსლიმ მარგოშვილი, მუსლიმ აშიშანი, ცნობილი საველემეთაური, რომელიც უკვე აგერ მე7 წელია თუ მე8 თუ არ ვცდები, იბძვის სირიაში. ეს არის ბოლო მოხიკანი იმ საქართველოს მოქალაქეების თუ აქედან წასული ქისტების შორის, რომელსაც შეინარჩუნა მდგომარეობა, ესე იგი, ეს არის კონკრეტული რაზმის მეთაური, რადგან დისტანცირებულია ისლამური ხალიფატისაგან და სხვა დანარჩენი ასეთი ტიპის რადიკალური ისლამური დაჯგუფებებისაგან. მას მის ორგანიზაციას სხვანაირად ეძახიან ლევანტის ჯარისკაცები. მოკლედ, აი ეს ამ ორგანიზაციის შევიწროება თვითონ ისლამისტებმა დაიწყეს. და ეს ისლამისტები, ეს არის ტახრირ აშ-შამი, ჰაირა ტახრირ აშ-შამ, ეს ორგანიზაცია პროთურქული, ძალიან ისეთი სერიოზული ორგანიზაცია, რომელსაც დაიწყო პოსტსაბჭოთა სივრციდან ჩასული მეომრების აკუმულაცია თავის თავში. და აი მუსლიმ მარგოშვილი ამ თვალსაზრისით ხელი შემშლილი გარემოება, როგორც ჩანს, ისინი ასრულებენ თურქეთის ხელისუფლების მითითებასაც იმისათვის, რომ როგორმე ესე ვთქვათ, უკონტროლო სამხედრო ფორმირება მოაშორონ სირიის ტერიტორიას. მაგრამ ახლა მუსლიმ მარგოშვილი გავიდა იმ ზონიდან, რომელსაც აკონტროლებს ჰაირა ტახრირ აშ-შამი და ლატაკის მთებში აფარა ჯერჯერობით თავი. რამდენად შემთხვევით არის ცნობილი მის რაზმში არის არამხოლოდ ის არის, ასე ვთქვა, საქართველოსთან წარმომავლობით, კიდევ რამოდენიმე სხვა ადამიანიც არის, როგორც ქისტი, ისე ქართველიც, ეთნიკური ქართველი. და აი ეს რაზმი ახლა როგორც ჩანს არის საერთოდ გასული ნებისმიერი პოლიტიკური ძალის კონტროლისაგან. მე ახლა არ ვიცი ზუსტად შედეგები როგორი იქნება მისილადაგიაში გადასვლის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს პიროვნება ჯერ კიდევ საწყის სეტაპზეც ისლამური ხალიფატის ძალებთან თანამშრომლობდა, მაგრამ არ იყო მათი წევრი და ყოველთვის ცდილობდა, რომ უფრო ალ-კაიდასკენ იხრებოდა მისი სიმპათიები. აი ახლა როგორ გამიტარდება მოვლენები, ჩემთვის მასაგულე პროგნოზი ძალიან რთულია ამისი, მაგრამ მე მაინც მინდოდა, რომ ქართულ საზოგადოებას ცოდნოდა ინფორმაცია ერთ-ერთი ბოლო მოხიკანის თაობაზე ისლამურ ხალიფატში, რომელიც საქართველოდან არის წარმოშობილი. მოკლედ, მე
გადაცემა ფინალისკენ მიდის და კიდევ ერთხელ მინდა ხალხზე შემდეგ არემოვებს გაუსვა, რომ მდგომარეობა არის, არასოდეს მარტივი მდგომარეობა არ ყოფილა ჩვენი ქვეყნის გარშემო, როგორც სახელმწიფო, საქართველოს სახელმწიფოებრიობა იყო, არ იყო, ვასალები ვიყავით, არ ვიყავით, არ აქვს მაგას მნიშვნელობა. ყოველთვის ურთულეს გეოპოლიტიკურ სივრცეში ვიმყოფებოდით, ამ აი სხვა ღვთისნება ასეთი, მაგრამ მიუხედავად ამისა, ასე იყო თუ ისე იყო, საქართველოში ყოველთვის შედებოდნენ პიროვნებები, რომელიც უმძიმე მდგომარეობაში მაინც ახერხებდნენ შეენარჩუნებინათ. თუ ძალაუფლება, თუ სახელმწიფოებრიობა არა, ყოველ შემთხვევაში ეთნოსი. თუ ეთნოსის შენარჩუნებაც უჭირდათ, ენა შეენარჩუნებინათ. თუ ენის შენარჩუნებაც უჭირდათ, მახსოვრობა გენეტიკური შეენარჩუნებინათ. მოკლედ ასე იყო თუ ისე იყო, ყოველთვის ბრძოლაში იყო ერი და მისი ლიდერები კონკრეტულ ისტორიულ მონაკვეთში და ყოველთვის ახერხებდნენ ამას. დღეს არის უმძიმესი მდგომარეობა იმ თვალსაზრისით, ნამდვილად სიწყნარე არ არის. სიმშვიდე არ არის რეგიონში, მაგრამ უნიკალური მდგომარეობა გვაქვს დღეს იმით, რომ ასე ვთქვათ, ჩვენ ნაკლებად ვარ ჩართულები ამ პროცესში, თუ არ ჩავთვლით ჩვენს ოკუპირებულ ტერიტორიებს და გვაქვს შანსი იმისთვის, რომ გარკვეული პოლიტიკა ვაწარმოოთ, რომელსაც რეგიონალური პოლიტიკა ქვია. ეს თავისთავად კარგი შანსია და ამას ძალიან ჭკვიანურად გამოყენება უნდა. რამოდენიმე ნაბიჯი ამართულებით გადაიდგა სომეხი ტყვეების განთავისუფლების არიყოს, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ერთჯერადი იყოს. ჩვენ გვაქვს კიდევ ერთხელ ვიმეორებ ამის მოცემულობა, იმიტომ რომ რაც არ უნდა ჩვენმა პოლიტიკურმა ელიტამ, გინდა ოპოზიციამ და გინდა ხელისუფლებამ ილაპარაკოს, მთავარი არის ფუნქცია, რომელიც ქვეყანას აქვს. ამ ფუნქციას გამოყენება ჭირდება. ფუნქცია ჩვენ თვითონ არ მიგვინიჭებია. ფუნქცია მიანიჭა ამ შემთხვევაში მიანიჭა ჩვენმა პარტნიორებმა, რომელსაც ასევე ჭირდება თავისი მდგომარეობის რეაბილიტაცია ამ პოლიტიკურ სივრცეში, რომელსაც კავკასია ქვია, და ამაში ხელი უნდა შეუწყოთ, მაგრამ სარგებელიც უნდა ვნახოთ. აი ეს მინდოდა რომ მეთქვა. კარგად ზამდებოდით. კავკასია. პრობლემები, რისკები და გამოწვევები. რადიო ჯორჯიან ტაიმსი წარმოგიდგენთ მამუკა არეშიძის საავტორო გადაცემას კავკასიური აქცენტები.